გარემონტებული ბინა დიდ დიღომში, კვადრატული მეტრი მხოლოდ 1166 დოლარად, რაც დამერწმუნებით გამორჩეული შეთავაზებაა ბაზარზე. მეოთხე მიკრორაიონში, სრულიად ახალი, მაღალხარისხიანი მასალებით გარემონტებული ბინა, რომელიც მდებარეობს შვიდსართულიანი კორპუსის ბოლო, მეშვიდე სართულზე. კორპუსის გარშემოა საჯარო სკოლა, ორი საბავშვო ბაღი, გასართობი სკვერები, მოედნები და ყველა საჭირო ინფრასტრუქტურა. ბინა გამჭოლია, რომლის საერთო ფართობი შეადგენს 84 კვადრატულ მეტრს და მოიცავს სამ კომფორტულ საძინებელს. ქონება თეთრი კარკასის კონდიციით 99000 დოლარადაა შეფასებული, რაც აღემატება ბინის ღირებულებას. ფასი კი 98000 დოლარს შეადგენს და ხაზს უსვამს ქონების პერსპექტივასა და უნიკალურობას. სხვა დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე ან დაგვიტოვეთ კითხვები კომენტარებში.